მესაზღვრის დღესთან დაკავშირებით სასაზღვრო პოლიციის სუფროსი თეიმურას კეკელიძე სასაზღვრო სექტორზე თუროსა და დარიალში იმყოფებოდა. თეიმურას კეკელიძემ აღნიშნულ სასაზღვრო სექტორზე მომსახურე მესაზღვრებს პროფესიული დღე მიულოცა და ქვეყნის სახელმწიფო საზღვრის დასაცავად გაწეული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა. მისივე თქმით, სასაზღვრო უწყებაში მიმდინარეობს რეფორმა, რომლის მთავარი მიმართულებები განათლება და განვითარება, ასევე პირადი შემადგენლობის კარიერული სისტემის შემდგომი დახვეწა, მესაზღვრების სამუშაო პირობების გაუმჯობესება და საზღვარზე ინფრასტრუქტურული და ლოჯისტიკური პროექტების განხორციელება. თეიმურას კეკელიძემ სექტორ თუროსში 3 მესაზღვრე, ხოლო სექტორ დარიალში 8 მესაზღვრე სამკერდე ნიშნებითა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მადლობის სიგელებით დააჯილდოვა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მესაზღვრის პროფესიულ დღეს წელს 21 მარტს უკვე 19-ით აღნიშნავს. მესაზღვრის პროფესიული დღე 1989 წელს დაარსდა. მინდა მიულოცო ყველა მესაზღვრეს პროფესიული დღესასწაული. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ უაღრესად დიდი არის პასუხისგებლობა სასაზღვრო სამსახურის, შესაბამისად ძალიან საამაყოა ეს პროფესია, რადგან წარმოადგენს ეროვნული უსაფრთხოების შემადგენელ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს კომპონენტს. შესაბამისად მე მადლობას ვუხდი ყველა იმ მესაზღვრეს, რომელიც პირნათლად ასრულებს თავის მოვალეობას ქვეყნის სამსახურში. სასაზღვრო პოლიციაში 2 წელია უკვე რაც მუშაობ. ვიცავ საზღვარს, ეს ჩემთვის დიდი პატივია, რადგან ადგილობრივი ვარ და როდესაც შენი ქვეყნის საზღვარს იცავ, ეს კიდევ დიდ სტიმულს მაძლევს.